აქ საუბარი იყო რომ ბიძინა ივანიშვილი საკრიტიკებდნენ ჩვენი კოლეგები უმცირესობით და რომ მას უნდა უზურპაცია გაუკეთოს ხელისუფლებას ეროვნულ ბანკს და ასე შემდეგ მე პირიქით გავაკრიტიკებ მას იმისათვის რომ როცა ამის საშუალება ჰქონდა მას და როცა ალბათ ხელიდან პასტას და ფუნქციებს ვერ გააგდებინებდნენ მაშინდელი ეროვნული ბანკის პრეზიდენტს მაშინ მას იმას აპარტა და მეორე კიდევ რაც შეეხება კიდევ რაში დავადანაშაულე ბატონ ბიძინა ივანიშვილს რომ ან ერთი ენჯეოშიკი სოროსელი როცა მას ეჭირა საქსოვი ჭირები ის გააგდებია და ვეტოთი აღჭურა რომლითაც დღესდღეობით ნერვებს მისის ჩვენს და მოსახლეობასაც ხალხო